სულ ჩემ თხოვით მოხდა ჩემი ამ სოფელში ამოსვლა და მუშაობა პაციენტთან ამომიყვანეს და იქ ამ ამბულატორიაში მომუშავე ექიმი იყო და იმან მითხრა რომ ჩვენო რამდენიმე წელია არ ფუნქციონირებს ჩვენი ამბულატორია მე ვერ მოვაბიო თავი რომ შეპესე გავაკეთო და თუ დაგვეხმარებით რომ აღვადგინოთ ამბულატორია მანამდე იყო მცდელობა აქ ამბულატორიის აღდგენის და რა ვიცი არ გამოუვიდათ მე ინტერესის გამო დავიწყე ეს საქმე. მთელი 7 თვის განმავლობაში მოუნდი ამ შეპესის გაკეთებას. დავამთავრე თუ არა შეპესის გაკეთება, მაშინვე ჩაირთო ჩვენი პროგრამა და მოვიდა უკვე დაფინანსება და 27 წელია მიწევს აქ მუშაობა. ამ 27 წლის განმავლობაში ხო პრობლემები რა თქმა უნდა იყო, ჯერ მიუჩეველი ვიყავი სოფელს, დატვირთვა დიდი იყო, მომართვიანობაც იყო, მაგრამ ყველაფერს უმკლავდებოდით, რემონტი არ იყო მაშინ, მაგრამ მაინც იმ პირობებს უმკლავდებოდით. დროთა განმავლობაში უკვე ისე შევეჩვია, რომ მე შემეძლო სხვა უბანზეც, მაგრამ რა მიჩემნია ასე, იმიტომ ყველას ვცნობ თითქმის, უკვე ყველა ვცნობს, ყველა მიცის ჩემი პირობები, ყველა მე ვიცი თითქმის ყველას პირობები და შეჩვევის არის ყველაფერი და უკვე შევეჩვია.